მინდა გამოვეხმაურო დაკავებების და რეპრესიების ფაქტებს, რომელსაც ადგილი აქვს ბოლო დღეების განმავლობაში და მათ შორის დაიწყო პირველ რიგში ქუთაისის ვიცე-მერობის კანდიდატის, გირჩიმეტი თავისუფლების პოლიცაბჭოს წევრის, დამფუძნებლის იმედა კლდიაშვილის დაკავებით. გუშინ მთელი დღის განმავლობაში ქუთაისში შტაბში ჩვენ მქონდა ძალიან მძიმე მოცემულობა, როდესაც ერთ-ერთი კომისიის წევრი, ქუთაისის 90-ე უბნის კომისიის წევრი მოვიდა, გადაწყვიტა ჩვენთან მოსვლა ამ ადამიანმა და იმ სქემის გადმოცემა, როგორ აძალებდნენ მას ქართული ოცნებიდან, ქართული ოცნების დამკვირვებელი გაყალბებას არჩევნების და მას შემდეგ, რაც მან რეალურად გადაწყვიტა, რომ არ შეუძლია ამის გაკეთება, როგორ ემუქრებოდნენ. ქონდა ფაქტი, როდესაც პრაქტიკულად კინაღამ მოგტაცეს ეს ქალი ქუჩიდან, პოლიციამ, სუსმა და ქართული ოცნების კოორდინატორებმა და ამის შემდეგ, როდესაც ეს ადამიანი მოვიდა ქუთაისის შტაბში და ჩვენ ყველამ ერთად კარგად ნახეთ, რა მძიმე მოცემულობას ჰქონდა ადგილი, დაიწყეს კვლავ მუქარა ოჯახზე და იმედაც იქ იმყოფებოდა და აკვირდებოდა ამ ყველაფერს, ჩვენ ყველა ძალიან შეშფოთებულები ვიყავით ამ ფაქტით და მას შემდეგ, რაც ეუთო ოდირის წარმომადგენლებთან დაინიშნა მისი შეხვედრა იმ რეპრესიების შესახებ, რომელიც რეალურად მის ოჯახს გადახდა თავს, კვლავ სუსის შანტაჟით ამ ოჯახმა გამოიარა ისევ ის უბედურება, რომელიც გუშინ და გუშინ წინ, შესაბამისად ეს შეხვედრა არ შედგა. ამის შემდეგ იმედამ გადაწყვიტა, რომ გაეპროტესტებინა ეს ფაქტი სუსის შენობასთან, მას არაფერი უკანონოდ არ უქნია, არაფერი უკანონობა არ ჩაუდენია, მაგრამ სუსმა, პოლიციამ ყოველგვარი კანონის წესების დარღვევით გადმოათრიეს მანქანიდან სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, დააკავეს და მთელი ღამის განმავლობაში, პრაქტიკულად რამდენიმე საათი ჩვენს თანამებრძოლებს ქუთაისში არ ქონდათ იმის საშუალება გაეგოთ სად იმყოფებოდა იმედა კლდიაშვილი. გარდა ამისა, მისი პროტესტი ემსახურებოდა მართლაც იმ შანტაჟს და უბედურებას, რომელსაც ადგილი ჰქონდა ამ ოჯახის მიმართ და ზოგადად არჩევნების გაყალბებას, სადაც ძალიან დიდი როლი ითამაშა სუსმა და რა თქმა უნდა სუსი, როგორც რეპრესიული მანქანა, კვლავ აგრძელებს ამ რეპრესიებს. შესაბამისად, დღეს არის უკვე ჩანიშნული სასამართლო და რა თქმა უნდა, ეს სასამართლო იქნება ზუსტად ისეთი, რა დავალებასაც მიიღებს იგი სუსიდან და პოლიციიდან. ვიმეორებ, ეს იყო უკანონო დაკავების ფაქტი, არაფერი გარდა პროტესტისა, უხმო პროტესტისა, იმედას არ ჩაუდენია, შესაბამისად, მე როგორც პირველ რიგში მისი მეგობარი, ადამიანი, რომელმაც ერთად გამოვიარეთ ეს საარჩევნო კამპანია, კატეგორიულად მოვითხოვ ყოველგვარი პროცედურული წესების დაცვით ადამიანი განთავისუფლდეს. ასევე მინდა გამოვეხმაურო ზუგდიდში აქტივისტების დაკავების ფაქტს. მე მინდა გითხრათ, რომ ზუგდიდში, როდესაც დააკავეს სამი სამოქალაქო აქტივისტი, გიორგი მუმლაძე, ნარსია და კახა კვეკვესკვირი, მას შემდეგ, რაც ისინი მოტყუებით გადაიყვანეს პოლიციის განყოფილებაში, მათ არ აძლევდნენ საშუალებას დაცვის. ანუ უფლებადამცველებს არ ქონდათ იმის საშუალება, რომ ისინი მოენახულებინათ და მათ შორის განეხორციელებინათ კანონით და პროცედურულად მათზე დაკისრებული უფლება-მოვალეობები. მე გეტყვით ყველაზე უფრო ღრმად შემაშფოთებელ ფაქტსაც. ამ ადამიანებს 48 საათის გასვლის შემდეგ, როდესაც დაირღვა ყოველგვარი ვადა პროცედურული დაკავების, საშუალება არ ქონდათ სასამართლოში გადასვლის და პოლიციის განყოფილებაში ჩატარდა სასამართლო, რაც გულისხმობს ყველანაირი თანამედროვე სტანდარტის დარღვევას და მათ შორის ადამიანების წამებას პრაქტიკულად პირდაპირ, ვინაიდან ჩვენ არ ვიცოდით ძალიან დიდი ხანი და მისმა თანამებრძოლებმა, უფლებადამცველებმა, რა იყო ძირითადად, ასე ვთქვათ, მთავარი мотиваცია გარდა იმისა, რომ ზუგდიდის ქართული ოცნების კანდიდატის ზონდერები მიუვარდნენ და აქეთ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. წარმოუდგენელია ამ პირობებში ზუსტად სასამართლოს უკაცრავად პოლიციის განყოფილებაში ჩატარებული სასამართლო, რომელიც არღვევს ყველა ადამიანის უფლებას
და რა თქმა უნდა, ეს რეპრესიები სწორედ განხორციელებული იყო იმისთვის, რომ მათთვის უკანონოდ აღეკვეთათ თავისუფლება და მიესაჯათ ის, რაც რეალურად ამ ადამიანებს რა თქმა უნდა არავითარი ასე ვთქვათ კანონით არ ეკუთვნოდათ. ასევე შემდეგი რეპრესიები, რომელიც განხორციელდა მათ შორის გუშინ და დღეს მომაწოდეს მე ინფორმაცია ქუთაისში, ასევე სამოქალაქო აქტივისტების დაკავება, როდესაც დღეს აი ამ წუთას უკვე რამოდენიმე ერთ დღეზე მეტია გასული, 24 საათზე მეტია გასული და სამოქალაქო აქტივისტებს არ ეძლევათ საშუალება წარდგნენ სასამართლოს წინაშე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად ამ ადამიანებს ჩამორთმეული აქვს სამართლიანი სასამართლოს უფლება და პოლიცია მათ ასე როცა მოუნდებათ, სადაც მოუნდებათ, იმ იზოლატორში აკავებს და რეალურად არ აძლევს უფლებადამცველებს, რომ ისინი დაიცვან და წარსდგენ სამართლიანი სასამართლოს წინაშე. ყოველგვარი ვადების დარღვევა, ყოველგვარი პროცედურების დარღვევა, რეპრესიული მანქანა, რომელიც ამოქმედდა მას შემდეგ, რაც გაყალბდა არჩევნები და შემდეგ მიადგნენ უკვე ადამიანებს, ვინც აპროტესტებდა ამას ყველაფერს, არის ის, რაც მოყვა ამ არჩევნების ძალიან მძიმე შედეგებს, განსაკუთრებით იმ ქალაქებში, სადაც მოგებული აქვს ოპოზიციას, მაგრამ უმძიმესი მანიპულაციების ფონზე ეს არჩევნების შედეგები დადგა ისეთი, როგორიც სურდა ქართულ ოცნებას. შესაბამისად, ამ ადამიანების დაკავება, რეპრესიები, სუსის მიერ პრაქტიკულად ყველა იმ ადამიანთან მისვლა და შანტაჟი, რომელიც აპროტესტებს ამ რეჟიმს, არის ზუსტად სახე იმ თვითმმართველობის არჩევნების, რომელიც რეალურად ჩვენ გვქონდა. ასეთ საერთო არაფერი არჩევნებთან არ გქონდა. დაუყოვნებლივ მოვითხოვთ. და მე პირადად დაუყოვნებლივ მოვითხოვ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, შესაბამისი ორგანოებისგან ახსნა განმარტებით საფუძველზე გამოაშკარავოს და საზოგადოებას წარუდგინოს ის მძიმე დარღვევის მაგალითები, რომელიც რეალურად არსებობს ამ ადამიანების მიმართ, მათ შორის რატო აკავებს, რის საფუძველზე აკავებს და ასევე რატო არ აძლევენ ამ ადამიანებს სრულად გათვალისწინებული უფლებებით მინიჭებულ სამართლიანი სასამართლოს უფლებას. დიდი მადლობა. ერთმა ეს არ არის ახალი, ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია ეგრეთ წოდებული სახელმწიფო გადატრიალებაზე საქმის აღძვრა, ამიტომ შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რეპრესიული მანქანა, რომელსაც სურს ადამიანების დაშინება. ყველა საარჩევნოდ, წინა საარჩევნოდ ქართული ოცნება და სუსი იყენებს ზუსტად მსგავსი არარსებულ ფაქტებს, ხას უსვავ არარსებულს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ დააშინოს ოპოზიციის წარმომადგენლები, რაც არის სისულელი, ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია, მათ შორის საბურავების თემა, მათ შორის სხვადასხვა ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული გადატრიალების თემა და ასე შემდეგ, რასაც საერთო არაფერი არ აქვს რეალობასთან. ამიტომ მე ამ სუსის ასე ვთქვათ რაღაც სისულელეს და ბოდვას ნამდვილად სერიოზულად ვერ განვიხილავ. ხა მე მგონი არავის არ გჯერა რომ უფრო კოვიდით ინფიცირებულმა ადამიანებმა გადაწყვიტეს რომ მასიურად ხმამისცეს ქართულ ოცნებას. რა თქმა უნდა ეს იყო მანიპულაციები. პირველ რიგში მე როდესაც დარღვევებზე ვისაუბრე მეორე დღესვე კოვიდ უბანთან დაკავშირებით იყო შემდეგი სიტუაცია. ჯერ ერთი კოვიდ უბანზე, სადაც ხმამისცა 451 ადამიანმა ქუთაისში და 500-ზე მეტი ადამიანი იყო დარეგისტრირებული, არ ჯდება ბალანსი არ ჯდება, შესაბამისად ისევე როგორც ყველა უბნის, ჩვენ ამ უბნის გაბათილებაც მოვითხოვეთ, მაგრამ სამწუხაროდ საოლქომ არ დააკმაყოფილა, ასე ვთქვათ, ჩვენი მოთხოვნა. ეს ერთი. მეორე, კოვიდ უბანზე ხმის მიცემა ტარდება ყოველგვარი ფარულობის ფარული კენჭისყრის გარეშე. არ არსებობს დაფარული კენჭისყრა, არ არსებობს ფარულობა კენჭისყრის, ანუ ქართული ოცნების წარმომადგენელმა, რომელიც ითვლება, რომ არის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი წევრი კომისიის,
იცის ვინ აძლევს რომელ პარტიას ხმას. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ზეწოლა, შანტაჟი არის ის მანიპულაციის ხერხი, რომელსაც იყენებს როგორც COVID უბანზე ქართული ოცნება, ისევე სასჯელახსრულების დაწესებულებაზე, სადაც ჩვენ არ გვქონდა არავითარი საშუალება გაგვეკონტროლებინა ხმის მიცემა და ასევე გადასატან ყუთზე, სადაც ქუთაისში მარტო 3400 ადამიანი იყო დარეგისტრირებული. შესაბამისად, COVID უბნებზე ესეთი სხვაობა პირდაპირ არამხოლოდ ეჭვს ბადებს, არამედ ფარულობის დარღვევის პრინციპის მიხედვით შეგვიძლია დასკვნის გამოტანა, რომ COVID უბანზე მანიპულაცია და გაყალბება იყო პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, 100%-იანი. ჩვენ ძალიან კარგად გაიხვეწავენ, ნუ ჩხუბობთ რა. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ევთოოდირის დასკვნა, როდესაც პრაქტიკულად ამერიკის საელჩომას დაადასტურა, რომ იმ მანიპულაციებმა და წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, გარემომ რა გავლენა მოახდინა მათ შორის შედეგებზე, რომელიც დადგა რამოდენიმე ქალაქში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე პირადად ადამიანი, რომელიც იღებდა მონაწილეობას ამ არჩევნებში, გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ ქუთაისის მაგალითზე ეს არჩევნები არ იყო ობიექტური ადამიანების ნების დაფიქსირება. პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართვის ტექსტის სულისკვეთებას მე აბსოლუტურად ვიზიარებ და ჩვენი პარტია ამ სულისკვეთებას იზიარებდა ძალიან დიდი ხანი. მას შემდეგ, რაც პოლიტიკური ვითარება შეიცვალა, ჩვენ, ასე ვთქვათ, მიუხედავად ძალიან მძიმე ბოიკოტისა და ამ ბოიკოტში ვართ ძალიან დიდი ხანი, მივიღეთ ის გადაწყვეტილება რამოდენიმე თვის წინ, რომელიც მივიღეთ. ეს ერთი. ამიტომ სულისკვეთებას იზიარებს, რა თქმა უნდა, ყველა ამ წერილის შინაარსის და მე დღეს კიდევ მექნება საშუალება მიხეილ სააკაშვილს გავესაუბრო, არამხოლოდ ამ თემაზე, რომელიც ახლა მე საერთოდ არ ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ეს რაღაც ძალიან აქტუალური თემა, ჩვენთვის ყველაზე აქტუალური თემა არის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა და თავისუფლება, მაგრამ როგორც მოგახსენეთ გუშინ, ჩვენ ჩვენს გადაწყვეტილებას კონკრეტულად უახლოეს პერიოდში ყველა პროცედურულ საკითხთან დაკავშირებით მოგახსენებთ გუნდურად, მოგახსენებთ როგორც პარტია, როგორც პარტიის სახელით და მე ძალიან დიდი სურვილი მექნებოდა, რომ მათ შორის ჩვენი ფრაქციის წევრებს გუნდურად მიეღოთ ის გადაწყვეტილება და ჩართულიყვნენ იმ პროცესში, რომელიც გულისხმობს პარტიის გუნდურობას და ფრაქციის გუნდურობას. ამიტომ უახლოეს პერიოდში ერთობლივად პარტიის გადაწყვეტილებას რა თქმა უნდა გაგაცნობთ. მე ეხლა ერთი წუთი მე ვფიქრობ, რომ მთავარი საზრუნავი ეხლა რაც არის ჩვენთვის, ეს არის პროტესტი, ეს არის პროტესტი, რომელიც დღეს არის ბათუმში, ეს არის ის პროტესტი, რომელიც დღეს არის იწყება რუსთავის ციხესთან და ეს პროტესტი გაგრძელდება პერმანენტული ხასიათი ექნება ამ პროტესტს და მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება. ეს მაწუხებს ეხლა მე ყველაზე ძალიან. პარტიის გადაწყვეტილება პროცედურულ საკითხებთან დაკავშირებით, როგორც პარლამენტთან მიმართებაში, ასევე საკრებულოებთან მიმართებაში, გაკეთდება ასევე გუნდურად, გაკეთდება ასევე პარტიის სახელით და ფრაქციის სახელით და ყველა იმ ასე ვთქვათ ადამიანის ჩართულობით, რომელმაც უმძიმესი ბრძოლა გამოიარა ამ ორი თვის განმავლობაში. შესაბამისად, კვლავ ვისურვებდი, რომ ერთობლივი გადაწყვეტილება დაფიქსირებული გუნდურად პარტიის სახელით იყოს ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა ის გადაწყვეტილება, რომელიც არის აუცილებელი პროტესტის გასაგრძელებად.
იცით რა, მე მგონი ახლა ძალიან გვიანია მიშელის შეთანხმებაზე საუბარი, ჩვენ გვაწუხებს ერთი საკითხი, ეს არის მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება და პროტესტი, რომელიც უნდა იყოს მუდმივი, იმიტომ რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაა ქვეყანაში. ჩვენ საპარლამენტოს, ხა თქვენ ესაუბრებით ადამიანს, რომელიც 2 თვეა არის ველზე. და მათ შორის კენჭსიტყვი და ქუთაისის მერობის კანდიდატად, რაც აპრიორი გულისხმობს იმას, რომ რა თქმა უნდა მანდატი უნდა დაგვეცმო. ასევე ჩემი მეგობრები, პარლამენტის წევრები, ვინც იყვნენ ველზე 2 თვე და ძალიან ბევრი ადამიანი, ათასობით ადამიანი იყო უმძიმეს ბრძოლაში მთელი ამ თვეების განმავლობაში. უმძიმეს ბრძოლაში საკუთარი ოჯახის, საკუთარი უსაფრთხოების, საკუთარი შვილების უსაფრთხოების ფასად. შესაბამისად, ყველა ადამიანს ვთხოვდი, მათ შორის ჩვენ ფრაქციაში, ჩვენს გუნდში, რომ გადაწყვეტილება, რომელიც უნდა იყოს პარტიის გადაწყვეტილება, იყოს მხოლოდ ერთი მიმართულებით, როგორი უნდა იყოს გზა მიხეილ სააკაშვილის გასათავისუფლებად. ეს არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი. ბატონო, ერთი წუთი. მე არ მომის მივესალმები მათ გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ მუდმივი координация გვაქვს ჩვენს მეგობრებთან, ლელოდან რა თქმა უნდა, და მათი გადაწყვეტილება და მათი ჩართულობა იმაში, რომ სააკაშვილის უსაფრთხოება იყოს დაცული და იგი გამოიყვანონ სამოქალაქო კლინიკაში და ყველა ადამიანი, ყველა პოლიტიკოსი, ყველა საზოგადოების წევრი ჩაერთოს ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში, არის ჩემი აზრით სასიცოცხლო და აუცილებელი. განცხადება არ მომისმენია, მაგრამ მივესალმები თუ ესეთი განცხადება გააკეთეს. დღეს არის იცით რა, მე გითხარით, რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება, ნებისმიერი გზა, რომელიც მისაღწევი, ასე ვთქვათ, აუცილებელი იქნება მისი თავისუფლებისთვის, მაგრამ ასევე მე ვარ პარტიის წევრი, მე ვარ ფრაქციის თავმჯდომარე, მე ვარ წარმომადგენელი ჩემი პარტიის პირველ რიგში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე კვლავ ჩემს თანამებრძოლებთან ერთად მივიღო გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში ძალიან ნაკლები წონა ენიჭება პერსონალურ გადაწყვეტილებებს, შესაბამისად, გაცილებით მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ახლა ყველაზე და მე ვფიქრობ, რომ ეს პასუხისმგებლობა გაცილებით მეტია ახლა ჩემზე. რაც შეეხება აქციებს, აქციებთან დაკავშირებით, პირველად თქვენ იცით, რომ დღეს არის ბათუმში აქცია, ფიზიკურად სამწუხაროდ ვერ მოვახერხე, რომ ბათუმში აქცია შევერთებოდი, იმიტომ რომ კონკრეტულად რუსთავშიც იგეგმება ციხესთან აქცია და ეს იქნება პერმანენტული აქცია, ქუთაისში 5 საათზე 4-ში გვექნება დიდი აქცია, მათ შორის ქუთაისამდე არის ზუგდიდში აქცია და რა თქმა უნდა, ყველანაირი პროტესტის ფორმა არის გამოსაყენებელი. მე გულწრფელად მინდა გითხრათ ერთი რამ და დიდი იმედი მაქვს, რომ ამას საზოგადოება მოისმენს. მაგალითად, რაც გააკეთა გუშინ იმედა კლდიაშვილმა, ეს არის ერთი მოქალაქის უმაღლესი მოქალაქეობრივი შეგნების გამოვლინება. როდესაც არ არის აუცილებელი ათასობით ადამიანი, მაგრამ ერთი ადამიანის ხმა ჩაწვდა ყველას გულში. ესეთი პროტესტი გჭირდება, ყველა თითო ადამიანის პროტესტი გჭირდება. შესაბამისად, ჩვენი პროტესტი იქნება პერმანენტული, განსაკუთრებით ორიენტირებული იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილი განთავისუფლდეს, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყოს დაცული და ასევე საქართველოში იყოს ვადამდელი არჩევნები, რაც არის აუცილებელი ეხლა ჩვენი ქვეყნის გადარჩენისთვის. არსად არ მივდივარ. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ჩემი დამოკიდებულება, როგორც ადამიანის და პოლიტიკოსის ძალიან კარგად იცით, ბრძოლას ყოველთვის მოაქვს შედეგი. არა მხოლოდ COVID უბნებზე, ჩვენ გქონდა შემოგვდიოდა ძალიან ბევრი შეტყობინება იმასთან დაკავშირებით, რომ გადასატან ყუთზე ჩვენს ოპოზიციის წარმომადგენლებს არ ჰქონდათ საშუალება, რომ დარეგისტრირებულიყვნენ. და გადასატანი ყუთი იყო ყველაზე უფრო მძიმე, იმიტომ რომ ვინც იცოდნენ აპრიორი, რომ არიან ჩვენი, ასე ვთქვათ, ხარდამჭერები, ამ ადამიანებს სარეგისტრაციო
ასე ვთქვათ, ყველანაირი საშუალება შეუზღუდოს. რა თქმა უნდა, ესეც იყო ერთი манипуляციის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი გამოვლინება, მაგრამ COVID უბნები, ისევე როგორც ძალიან ბევრი უბანი, გულწრფელად გეტყვით, რომ ქუთაისში არის გასაბათილებელი. დიდი მადლობა. აღარ გვაქვს. ბატონო? დიახ. პარტიის პოზიცია იქნება ერთი და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა თანაბრად, გუნდურად მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. მადლობა. რუსთავის ციხესთან მთავარი მოთხოვნა ეს იქნება მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება და ზოგადად ყველა პროტესტი, რომელიც იქნება, ჩემი ღრმა რწმენით უნდა იყოს ვადამდელი არჩევნების მოთხოვნა, იმიტომ რომ ხვალნაირად ამ ქვეყნის სამშვიდობოზე გასვლა მე ვერ წარმოვიდგენია. მადლობა. იცით რა, მოკლედ, მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ჩემთვის ეხა პარლამენტი ამ ისედაც გამოსული ვარ